მომავალი კვირიდან პარლამენტთან არსებული სპეციალური ჯგუფი მოსმენების კანონთან დაკავშირებით მუშაობას იწყებს. რამდენიმე თვის წინ საკონსტიტუციო სასამართლომ დააკმაყოფილა ეს შენგენ-ხება სარჩელი და მოსმენების შესახებ კანონმდებლობა არაკონსტიტუციურად ცნობს. საუბარია მუხზე, რომელიც ეგრეთ წოდებული ორი გასაღების პრინციპს ითვალისწინებს. ნონა დიასამიძე შემოგვერთდება მთავარი სტუდიიდან. ნონა, რას ფიქრობენ ექსპერტები და როგორია პოლიტიკოსების შეფასებები? Deputatele canoni საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უნდა მიუსადაგონ, რომელმაც მოსმენების შესახებ კანონმდებლობა არაკონსტიტუციურად ცნო. Ექსპერტი ლაშა ტუღუში დეპუტატებს მოუწოდებს დროულად მიიღონ ახალი კანონი და გაითვალისწინონ ევროპული ქვეყნებში არსებული გამოცდილება, სადაც უშიშროების სამსახურები შესანიშნავად მუშაობენ და ამით ადამიანის უფლებებს არ არღვევენ. ამიტომ ექსპერტს არასწორად მიაჩნია ამ თემაზე საუბრისას საზოგადოების უსაფრთხოებით აპელირება. ტუღუშის აზრით, გასაღები უნდა იყოს მობილურ კომპანიებში, მაგრამ რაკი არც სახელმწიფოს და არც პროვაიდერ კომპანიებს არ სურს, უნდა შექმნას დამოუკიდებელი სახელმწიფო ორგანო, რომელიც არ იქნება უშიშროების სამსახური. Მე ფიქრობ, რომ პარლამენტმა უნდა იჩქაროს და გამოიტანოს ის გასაღები, ავად ხსენებული გასაღები, ყოველგვარი პროვოკაციული თუ გაუგებარი განცხადებების გარეშე, რაც მესმის თითქოს და ვიღაცებს უნდათ, რომ დაანგრიონ უშიშროება და როგორი პრობლემები გვაქვს და მსოფლიოში როგორი რთული ვითარება, აი ესეთი არასერიოზული განცხადებები უნდა გადაიდოს გვერდით. Და რაც თქვა საკონსტიტუციო სასამართლომ, ის გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული და არავის არ აქვს უფლება, არც დეპუტატებს არ აქვს უფლება არ დაემორჩილონ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ის რომ მოსმენების შესახებ ახალი კანონი მალე შევა ძალაში, მოლოდინი აქვს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანს ანადოლიძე, იმედოვნებს რომ კანონპროექტის შემუშავების დროს გათვალისწინებული იქნება ის პოლიტიკური კონტექსტი და რეალობა, რა დროსაც მიყურადება ადამიანებზე ზეგავლენის მოხდენის მიზნით გამოიყენებოდა და მისი აზრით ეს იყო მანკიერი პრაქტიკა. Politicuri დევნისთვის, ზეგავლენის მოპოვებისათვის გამოიყენებოდა ფარული მიყურადების და თვათვარის მასალები. Აქედან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება ისეთი მიდგომა, სადაც ამას გავითვალისწინებთ და სადაც მოხდება მკაცრი ხისტი ჩარჩოების ჩამოყალიბება ჩვენი სამსახურებისათვის, ჩვენი სასამართლოსათვის და ჩვენი საზოგადოებისათვის, იმის რომ თავიდან ავიცილოთ იმ ისტორიის განმეორება, რომელიც სულ ახლახან ვიხილეთ ჩვენ საქართველოში. Georgi Volskis განცხადებით ჟურნალისტები და ექსპერტები რეალობას ცდებიან, როცა საუბრობენ მოსმენების კანონზე, რაც ვოლსკის თქმით რეალურად არის საიდუმლო თვალთვალი, რომელიც სპეციალური ოპერაციების განსახორციელებლად არის საჭირო და რომელიც ჩვენივე უსაფრთხოებას ემსახურება. პარლამენტის ვიცესპიკერის თქმით ამ თემაზე საუბრისას ოქროს შუალედის დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მან ასევე ისაუბრა იმაზე, თუ ვის უნდა ჰქონდეს ეგრეთ წოდებული მეორე გასაღები. Კატეგორიულად წინააღმდეგი ვარი, რომ გასაღები იყოს პროვაიდერთა ხელში, რომლებიც თავადაც არ ეთანხმებიან მათთვის არა სპეციფიური პროცესებში მონაწილეობას, ეგ ერთი, მეურ მათგანს ბაზრიდან გაქრობის წინაპირობას უქმნის, ეგ ორი, და გარდა ამისა მე საქართველოს ინტერესების დამცველ ოფიცერს გაცილებით უფრო ვენდობი, ვიდრე ნებისმიერ პროვაიდერს. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სარჩელი სასამართლოში არასამთავრობო ორგანიზაციებმა და სახალხო დამცველმა შეიტანა. ისინი არაკონსტიტუციურად მიიჩნევენ რეგულაციებს, რომელიც მოსმენებზე კონტროლის მექანიზმს ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროს უტოვებდა. საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება სასრულებლად 2017 წლის მარტის ბოლომდე გამოაცხადა. მადლობა, ის ნონა დიასამიძე იყო.